ეს მხოლოდ სტადიონი და თამაში არაა ამ ქალაქისთვის. და ზუსტად რა, ეგ მარტო ქუთაისმა იცის. ყველას თავის ისტორია აქვს. ამ ქალაქში გავიზარდეთ, ერთი გუნდი გვყავს. მთელი ქუთაისისა და ყველა თაობის, ძველისაც და ახლისაც. აქ თავის დროზე ბაბუებს დაყავდათ შვილიშვილები ფეხბურთის საყურებლად. ახლა კიდე შვილიშვილებს მოყავთ ბაბუები. ქუთაისმა იცის, რომ სტადიონი არის ადგილი, სადაც ყველას ერთადერთი პროფესია აქვს: გულშემატკივარი. აქ ხალხს ფეხბურთისთვისაც ბევრი გაუკეთებია და ფეხბურთის გამოც. ქუთაისმა იცის, რომ ძმის ქორწილი საპატიო მიზეზი არაა თამაშის გასაზრდელად. არც საკუთარი. ჩვენია ეს გუნდი. არასოდეს მივატოვებთ ერთმანეთს და ტორპედოს. შეიძლება გულმოსულზე ემოციურად ვთქვათ რაღაც. სტადიონს უხდება ისე ქუთაისური ამოძახება. მერე კისკისიც რომ მოყვება. ასეთი ქალაქია ქუთაისი. ქუთაისმა იცის გულშემატკივრობა.